დაწასვლა აღარა. ეს არის არა, ის ლიკუნაა. ლიკუნა. აა, ლიკუნა ხო, ცოტა. რაღაცნაირია, შენ ესეთი ხარ უფრო, ჯობი ხარ. ჩაის ხო არ დალე, ხო არ მიირთვე? დავლებთ, დავლებთ. უშაქ რო გამიკეთე. აბა რა, აი. როგორ არ დავლებთ? არ მოიწყინოთ ხო? აა, დალიე, დალიე, დალიე. აი, გათახსირებული ესა. ეს ხო ქალი არ არის ესა. აბა დაინახე, როგორ მეპირფერება, როგორა ეს ბოზათხანა ესა. აი, რა მე არ სამ? ვიცი ეხლა, მე არ ვიცი ეხლა. ამასა რომ ჩემი სოფლიდან სოფელში გაშვება უნდა რომ აი აქა მარტო იპარპაშოს. ო, მაგისთვისა იმას ქენი, აბა შენ ეს სახლი რომ ეს აქ დავსვა ესა. ბოზათხანა ესა. ეს ხო ქალი არ არის, ბინძური, ბინძური. აი ესე ნიფხვებს ისმის. აი ქართლის მოგინახე, მე გამომაქვს ნიფხვები. ქალი არ არის. ეხლა ცოტა ისეთ საქმეს უნდა შევეხო. ბავშვის ამბავში როგორ ახარ ნინო გენაცვალე. გავიგე რომ უშილოთა ბერდები ეგრე და რაღაცა ცუდი პრობლემები ქონია. ხო, სამწუხაროდ. ეტყობა გენეტიკური ამბავი არის, მანდა დედა შენის ეგრე იქნებოდა უშვილოთა. არა, დედა ჩემი როგორ იქნებოდა. ეგრე მე ხო იქნებოდა, სხვა რა არის. რამდენი წლის ახარ შენ? 33. დამთავრებული არის ამბავი უკვე. ანუ- დამთავრებული არის ეგ ამბავი. გამორიცხე შვილო, გამორიცხე. აი ეგრე იყო ჩემი რძალიცა. აი ესა თხაჯანა, თხაჯანა, ფუი, ფუი, ეს ხო ქალი არ არის. ორი წელი ბავშვს ვერ აჩენდა. მერე ორი ხო, დღითა ვიცი. წავედი, გავერიდე და ორი ბიჭი გააგორა. ეტყობა იმაიმუნეს რაღაცა. ამათმა იმაიმუნეს თორე როგორა რა, როგორა მე რა ხელს უშლედი თუ რა იყო აქ? რა იყო აქ? არც სახლის საქმეები არ იცის, არც სასარეცხს არაფერს, არაფერი ამან არ იცის. აგე ჩემი ბიჭის ვაჟიკოს ფულებსა, აი ესე აქვს, აი მის სახელფასი არ აქვს აღებული, რომ მუჩი უჭირავს. ჯერა მარტო რაც დავითვალე და რაცა ჩემი ორი თვალით ავნახე, სამი შარვალი აქ ნაყიდი. აი ამას მერე რა? ოთხი ტრუსი კი აქვს. რათა? შენ თუ კაი ქალი ხარ, რას აგლიჯამ ფულებსა, რათა გალიჯამ? ესე იგი, გინდა რომ ამის ისინი ჩემზე ჭარაობთ ხო? შენზე რა თამჭუნაობ? აბა რას აკეთებთ? შანახოს არ ცეკვავ, მიხარია სტუმრის მოსყვაი. მირთვი რა. ძალიან კაი. ჯვარი წერია, ჩვილო რა კარგები ხართ.